ასე ანუ უფრო მეტად არგუმენტირებულ პასუხს ველოდი ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მე წარმოაჩინეთ ისე, რომ აი თითქოს ზოგადად მემარჯვენე ხელისუფლება ყავს, რატომ არ უნდა გაიყიდოს ყველაფერი, მათ შორის ეს სტრატეგიული ობიექტი. მითუმეტეს ის არგუმენტი, რომ დღეს მყიდველი არ არის, კიდევ უფრო მეტ ეჯობს აზრავს, იმიტომ რომ შემდგომ მთავრობას ბატონაშე ეძლევა საშუალება, რომ ბეროთ უფრო დაჩქარებულ, არაგამჭვირვალე პროცედურებით გაასხვისოს ეს ობიექტი, ისე რომ საზოგადოებამ ვერ მოახერხოს ჩართულობა, მსჯელობა და გარკვეულად წინააღმდეგობის გაწევას. ამავე დროს მე შემოგთავაზებდით, რომ სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით ეკონომიკური კომპონენტი გამოგვერიცხა, იმიტომ რომ აქ ფისკალური საკითხები, სატრანზიტო გადასახადი, ისიც საკმაოდ საკამათოა. თავისთავად ის, რომ აქ მე მგონი ბატონ ლადო თქვა, რომ არიო ბაქო ჯეიჰანი, შაბდედიზი და იხტიანი ამ გადასახადს, როცა მათი შენებლობა იგეგმებოდა და გადაწყვეტილება მიიღებოდა, ჩვენ არ ჰქონდა იმის საშუალება, ინვესტორი და მეპატრონე ამ პირობას აღმენებდა და მაშინ მას იმენად დიდი დაპირწვა ჰქონდა ქვეყნის უსაფრთხოების თვალსაზრისით, რომ პრიორიტეტი იყო უსაფრთხოება და სატრანზიტო შემოსავალი ნაკლებად პრიორიტეტული იყო, თუმცა დღეს ეს შემოსავალი არის წამყვანი საქართველოს გაზის მომარაგებაში და არა ის, რასაც ჩვენ რუსეთიდან ვიღებთ. ამ შემთხვევაში ჩვენ პირველ პლანზე უნდა გადმოვწიოთ სწორედ პოლიტიკა და თქვენ თავად პოლიტიკოს ვწანდებით, პოლიტიკურ ორგანოს წარმომადგენელი ვწანდებით, იმიტომ რომ კარგა ხანია ჩვენგან დამოუკიდებლად, ბატონებო და ქალბატონებო, ჩვენმა მეზობელმა და არამხოლოდ მათ ენერგეტიკა და ეკონომიკა აქცია პოლიტიკის მთავარი ინსტრუმენტად. გაზპრომმა არამხოლოდ თავის მეზობელ ქვეყნებში, არამედ შორეულ, მისთვის შორეულ გერმანიაში და მთელს ევროპაში თავარ ბერკეტად და იარაღად სწორედ ენერგეტიკა გამოიყენა, ხოლო გაზპრომი თავად არის იარაღი კრემლის ხელში. მე ამინდა აქ რაღაც რომის პაპზე უფრო მეტად კათოლიკე წარმოჩინდე და ვინმე შევეჯიბრო, გავეჯიბრო რუსეთის კრიტიკაში, მაგრამ ფაქტია, რომ დღეს ეკონომიკური, პოლიტიკური, ენერგეტიკური ინტერესი ამ მილსადენის შეძენაში არავის არ შეიძლება კონდეს გარდა გაზპრომის. იმიტომ რომ ვერავინ მას ისე ვერ გამოიყენებს და საერთოდ ვერ გამოიყენებს, თუ არ იქნება გაზპრომის ნება. ხოლო გაზპრომის ნება თავიდან ბოლომდე ისაზრება კრემლში. საწყის ეტაპზე თქვენ კარგად მოგეხსენება თქვენს ბატონ ლადოსსა და არ დავსწრე საზოგადოებას. ვინც არ უნდა იყოს ფორმალურად მყიდველი, ფორმალური თუ არაფორმალური, შემდგომ ჩვენ მითუმეტეს ვეღარ გავაკონტროლებთ, როგორ შეიძლება ეს აღმოჩნდეს გაზპრომის ხელში. და ამის მაგალითი იყო თელასი, როდესაც ამერიკულმა ძალიან დიდმა კომპანიამ შეიძინა და ბოლოს ეს რუსეთის ხელში აღმოჩნდა. სწორედ ამის მომსწრედი გავხდებით ჩვენ აუცილებლად, როგორც კი ამ შეზღუდვას მოხსნით, იმიტომ რომ მთავრობას კარგია, ცუდია, ყოველთვის ექნება გარკვეული მოტივაცია, თუნდაც ფინანსური თვალსაზრისით, რომ შეივსოს თავისი დანაკლისი, გაყიდოს რაღაცა კონკრეტული გარიგება იქნას მიღწეული და ამით ის ლოკალური კონკრეტული პრობლემა დაიძლიოს იმ მომენტში ზელვადიანი პერსპექტივის გაყრის გარეშე. ჩვენ დღეს უნდა ვისაუბროთ ერთ რამეზე. რა იქნება შემდგომ, როდესაც მოდი შევეგუოთ, თუ ეს გაიყიდება, გაიყიდება და მეპატრონი იქნება გაზპრომი. გაზპრომი, რომელიც თავის სისტემას შეაერთებს სომხეთის სისტემასთან, შესაბამისად ირანის სისტემასთან და სომხურ პრესაში პირდაპირ გამოჩნდა ინფორმაცია, რომ საქართველოს მილსადენი, გაზსადენი იქნება და უკვე პრაქტიკულად იხილება როგორც ნაწილი გაზპრომის. გაზპრომმა ხო ყველაფერი გააკეთა იგივე შუა აზიაში, ცენტრალურ აზიაში, იმისათვის რომ მთელი ქსელების მეპატრონე ყოფილიყო და განესაზღვრა და ეკვეთა პოლიტიკა. ჩვენ რატო ვთმობთ ამ ბერკეტს და რატომ გვაქვს იმის გარანტია, რომ მისი არქონის შემთხვევაში, მესაკუთრედ აყოფნის შემთხვევაში ჩვენ შევძლებთ რომ პოლიტიკა განსაზღვროთ. ჩვენ ძალიან გაგვიჭირდება ბატონ ლაშე მხოლოდ კანონებით, მერე ვესაუბროთ ოფიციალურ მესაკუთრეს რუსეთს, როდესაც მისი საკუთრება იქნება საქართველოსზე განთავსებული. მე ძალიან ვშიშობ, რომ რეალურად თქვენ არსაუბრობთ და უმრავლესობა არსაუბრობს იმ მიზეზებზე, რაც დგას ამ ინიციატივის უკან. დღეს მე მესმის, რომ შეიძლება ეს არის რაღაცა ტიპის სავაჭრო, არა ცუდი გაგებით, კარგი გაგებით, სავაჭრო ერთ-ერთი ბოლო აქტივი, რომლითაც ჩვენ შეიძლება რუსულ მხარეს ველაპარაკოთ. თუ ამერიკელებს ამით ვეთამაშებით, დაგვემართება ის იგავში რო არის ცრუში ერთხელ ორჯერ და ბოლოს აღარ იმუშავებს ეს შანტაჟი.
მე რუსეთს ხარ მაინტერესებს. თუ თქვენ ფიქრობთ, რომ ამით შეიძლება ჩვენი პრობლემები მოვაგვაროთ, სახელმწიფო პრობლემები რუსეთთან, ამაზე გახსნათ ვისაუბროთ, იქნებ ჩვენს დაგიჭიროთ ხარ. თუ ამით ჩვენ დავძლოთ პრობლემას ტერიტორიული პრობლემებისა, დევნილებისა და ასე შემდეგ, იქნებ უნდა გაიღოს სახელმწიფო მსხვერპლი და ჩვენ სოლიდარული ვიყოთ თქვენთან ერთად აპასუხისგებლობასთან დაკავშირებით. მაგრამ თუ ეს არის რაღაცა კონკრეტული პოლიტიკური გუნდის პრობლემის მოგვარების, ან ეს არის კიდევ უფრო უარესი, რაც ეჭვი არსებობს ეგურხესთან დაკავშირებით. თქვენ რატო არ გვეხმარებით? აი, აქ არის, მე მგონი, რეზონანსის რედაქტორი, რომელიც ბატონ ლაშა ერთ-ერთი აქტიური მებრძოლი იყო იმისთვის, რომ ეგურხესის პრივატიზაციის თუ იმ კონტრაქტის პრივატიზაცია არ მომხდარა, კონტრაქტის მემორანდუმის გამჭვირვალობა მიეღწია. მაგრამ ვერაფრით ვერ იქნა მიღწეული. და არსებობს აბსოლუტურად ლეგიტიმური ეჭვი ჩვენ მხარეს, რომ იქ ძალიან დიდი ფინანსური ინტერესი იყო არალეგალური ფულის თვალსაზრის. მე თქვენზე ავსაუბრობ, თქვენით ალბათ, ხო? აქედან გამომდინარე, აქაც ჩნდება ბუნებრივად ეჭვი, რომ დღეს რაღაც ჯგუფს ჭირდება საკუთარი ინტერესის მისაღწევად გამოიყენოს ეს შეიძლება იყოს უკანასკნელი აქტივი, რომლითაც ჩვენ გარკვეულწილად მნიშვნელოვან გეოსტრატეგიულ ფუნქციას ვასრულებთ და ამის დასტური იყო თუნდაც ჩვენი მეგობრების ამერიკელების მუდმივი სურვილი, რომ დახმარებოდნენ ფინანსურად ყველანაირად, ოღონდ ეს არ გაგვეგებია. მადლობა.